ეგრეთ წოდებული ოკუპაცია ან გავლენა რუსეთის სავარაუდოდ ჩვენს ქვეყანაზე, როგორ შეიძლება ეს მოხდეს თანამედროვე სამყაროში და რას იგივე უკრაინის გამოცდილება, რას გვეუბნება, იგივე რუსეთში მომხდარი სამართლებრივი ცვლილებები რას გვეუბნება, ასევე ჩვენი პერსპექტივები ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით რა საფრთხის ქვეშ დგას. მოკლედ ამ საკითხებზე შევეცდები რომ ვისაუბრო. ანუ მე აქედანვე ვიტყვი რომ როცა ვსაუბრობ ეგრეთ წოდებულ ოკუპაციაზე ან გავლენის გაზრდაზე და ან დაპყრობაზე რაც გვინდა ის დავარქვათ, მე ვგულისხმობ არა მაინც სამხედრო ინტერვენციას, არამედ ესე იგი ისეთი ვითარების შექმნას, როდესაც ჩვენ ვიტყვით ჩვენს ევროპასთან გაერთიანებასთან დაკავშირებით რა იმედები და ოცნებებიც გვაქვს, აი ამ ოცნებებზე და იმედებზე ვარს. და მე ჩემი ამ მოხსენების განმავლობაში შევეცდები დაგანახოთ ის, რომ რუსეთი ამას ალბათ გააკეთებს ორ ფაქტორზე დაყრდნობით. ერთი იმაზე დაყრდნობით, რაც ყველაზე ძალიან გვიყვარს ქართულ საზოგადოებას, ეს არის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც როგორც ინსტიტუცია ყველაზე დიდი ნდობით სარგებლობს და მეორე, რაც ყველაზე მეტად გძულს როგორც საზოგადოებას აქ ინდივიდებზე არ არის საუბარი. ეს არის სექსუალური უმცირესობები, რომლებიც აი CRRC-ის იმ კვლევების თანახმად, რომელიც უკვე ელენე მახსენა, წარმოადგენს იმ სოციალურ ჯგუფს, რომლის მიმართაც სიძულვილი ამოძრავებს 97%, ესე იგი CRRC-ის რესპონდენტთან. მე არ მინდა რომ რაღაც აპოკალიპტური სურათი დავხატო და არც 21 წლის კონსტიტუციის ზედმეტი რომანტიზაცია მინდა რომ რასაც ხშირად ვაკეთებ. მაგრამ მე ძალიან მაგონებს იმ დროინდელ საქართველოს დღევანდელი მდგომარეობა, ყველას მოგეხსენებათ რა ბედით ეწია 21 წლის კონსტიტუციას, ძალიან ცოტა ხანს სიცოცხლა არც კი შევიდა ძალაში და ყველა ის იმედი და ოცნება, რომელიც იქ იყო გამოხატული და მართლაც უნიკალური დოკუმენტი არის საერთოდ და ჩვენი მოქმედი კონსტიტუცია 95 წელს მიღებული მას ეყრდნობა და მის სამართლებრივ მემკვიდრედ ადარებს თავს და ამიტომ სრულიად რელევანტურია ამ დოკუმენტზე საუბარი დღეს. მაგრამ ეს იმედები და ოცნებები ქაღალდზე დარჩა. მე ესე ვფიქრობ. იმიტომ რომ ეს იყო კონსტიტუცია, რომელიც აღიარებდა აი ეს ორი საკითხი, რაც მე წეგან ვახსენე, ყველაზე მეტად რაც გვიყვარს და ყველაზე მეტად რაც გძულს. ეს კონსტიტუცია აღიარებდა სახელმწიფოსა და რელიგიის ურთიერთგამიჯვრის პრინციპს და ეს კონსტიტუცია აღიარებდა ასევე ადამიანთა თანასწორობის პრინციპს. ისტორია დრო იცვლება, ძალიან ბევრს გონია საქართველოში და ამიტომაც არ მოსწონთ ეს აპოკალიპტური სურათის დახატვა, რომ დრო იცვლება უკეთესობისკენ და პროგრესისკენ, მაგრამ ძალიან ბევრს ავიწყდება, რომ ისტორია შეიძლება უბრალოდ შემოbrunდეს და რაღაც თანაც ეს მოხდეს ისე მოულოდნელად, რომ ვერც მოვასწროთ გააზრება და აი უკრაინის მაგალითი სწორედ ესეთი მაგალითი არის, ოღონდ როგორც გითხარით, მხოლოდ სამართლებრივი კუთხიდან განვიხილავ ამ ყველაფერს. ანუ უკრაინაში დიახაც იყო ცდილობა იმისა, რომ ესე იგი ისტორია დაბრუნებულიყო, წარსულში დაბრუნებულიყო ეს ქვეყანა, მაგალითისთვის რომ ავიღოთ, მაგალითად უკრაინაში თუ ცილისწამების დეკრიმინალიზაცია გააკეთეს ესე იგი 2001 წელს, აი 2000 იანვარში, 2014 წლის იანვარში იყო ზუსტად იმის მცდელობა, უბრალოდ მიიღო კიდევაც ვერხოვნარ ადამიანის კანონი, რომლითაც ცილისწამების კრიმინალიზაცია მოხდა. უკრაინა თუ იყო მაგალითად ქვეყანა, რომელმაც პოსტსაბჭოთა სივრცეში პირველმა გააკეთა ჰომოსექსუალობის როგორც ესეთი დეკრიმინალიზაცია, რუსული გავლენით უკრაინაში ფართოდ განიხილებოდა იგივე რუსული ანტიგეი კანონმდებლობის მიღება და საფრთხე რეალური არსებობდა იმისა, რომ მიუხედავად ამ პროგრესისა, ეს ყველაფერი ისევ განმეორებული იყო, რაც თითქოს წარსულში დარჩა. და იგივე ელენე მახსენა ეს ცივი ომის რიტორიკა და სხვათა შორის, როდესაც იგივე რუსეთს აკრიტიკებენ თავისი უცხოური აგენტების შესახებ, კანონმდებლობის შესახებ, ხშირად ამბობენ იმას, რომ ეს არის ცივი ომის, ასე ვთქვათ, ჯაშუშობის შესახებ ჯაშუშობასთან დაკავშირებული რაღაც ისტერიის გამოძახილი. მე იმისი თქმა მინდა, რომ
ეს შეიძლება ძალიან მკვეთრი განცხადება იყოს, რასაც ახლა ვაკეთებ, მაგრამ სამართლებრივი გაგებით რუსეთი ნამდვილად არის წარსულში დარჩენილი ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გაეროს წევრი, ეს არის ევროსაბჭოს წევრი ქვეყანა და მასაც ისევე აქვს საერთაშორისო ვალდებულებები, როგორც საქართველოს სახელმწიფოს. ყველა ის კანონი, რომელიც რუსეთმა მიიღო 2012 წელს და რომლის იმპლემენტაციასაც აგრძელებს უკვე მეორე წელია, ეს ყველაფერი არ არის არანაირად თანამედროვე. და როგორ ცდილობდა რუსეთი, რომ ამისი ექსპორტი გააკეთებინა უკრაინაში. მაგალითად, უკრაინაში 2014 წლის 16 იანვარს მიიღეს კანონმდებლობა, ეს იყო ძალიან ბევრი ცვლილება სხვადასხვა კანონში და პლუს 7 ახალი კანონი იყო, რომელიც გულისხმობდა უკვე ვახსენე, ერთი იყო ცივილის კრიმინალიზაცია, ასევე იყო ის, რომ შეკრებებისა და მანიფესტაციების უფლების კატასტროფული შეზღუდვა იყო, მაგალითად, ადამიანებს უკრძალავდნენ მიღბებისა და ჩაფხუტების გამოყენებას საპროტესტო აქციების დროს, ანუ ახალი ადმინისტრაციული სამართალდარღვევა შეიქმნა ესეთი. ასევე აიკრძალა ძალიან ზოგადი რეგულაციები შემოვიდა, როგორც არის ექსტრემისტული მასალების გავრცელება და კანონსაწინააღმდეგო ინფორმაციის გავრცელება, რომლის განსაზღვრის პრეროგატივა, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ექნებოდა და რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად საფრთხის ქვეშ აყენებდა სიტყვის თავისუფლებას. ასევე მაგალითად ადმინისტრაციული შენობების ბლოკირებისთვის აბსოლუტურად არაპროპორციული საშელის ზომები შემოიღეს. შემოქონდათ უпроსტად ინტერნეტ პროვაიდერების ლიცენზირების წესი შემოქონდათ, ასევე ყველა მედია საშუალებას ავალდებულებდნენ, რომ საინფორმაციო სააგენტოებად დარეგისტრირებულიყვნენ. ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას დაავალდებულებდნენ, რომ დარეგისტრირებულიყვნენ უცხოურ აგენტებად, როგორც ეს რუსეთში მოხდა. და ასევე ინტერნეტის მისაწვდომობის შეზღუდვაც უნდა მომხდარიყო, ესე იგი სასამართლოს ყოველგვარი გადაწყვეტილებების გარეშე. ზოგიერთი რაღაცა ზუსტად ისე არ განმეორდა, როგორც რუსეთში იყო. რუსეთში მაგალითად თუ წარმატებით მიიღეს, ესე იგი ეგრეთ წოდებული ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდა არასრულწლოვნებს შორის, რუსეთში ეს ამას უკრაინაში ბევრი ლობისტი ყავდა და ნამდვილად ბევრი მხარდამჭერი ყავდა რადაში ამ კანონპროექტს, მაგრამ უკრაინაში ზუსტად არ განმეორდა ყველაფერი ის, რაც რუსეთში მოხდა. ბევრი ის კანონი, რომელიც იანვარში, რომლის მიღების ესე იგი სურვილიც ჰქონდა რადას იანვარში, რუსეთში სიმართლე რო გითხრათ არ არსებობს. ანუ ეს რუსული გავლენა მაინც და მაინც იმას არ ნიშნავს, რომ ზუსტად იგივე კანონპროექტები უნდა მიიღოს ან უკრაინამ, ან მოლდოვამ, ან საქართველომ, ან ზუსტად იგივე ტემპით. მაგრამ ცალსახა იყო ეს კავშირი და ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელმაც დაუყოვნებელი მოუწოდა უკრაინის საკანონმდებლო ორგანოს, რომ სასწრაფოდ გაეუქმებინა ეს კანონები, ყველა ავლებდა პარალელს რუსეთთან და ცალსახა იყო ეს კავშირი და აბსოლუტურად ყველა ამას კაფიოდ მიუთითებდა. მდგომარეობაც არის, ჩვენ უკვე შეგვიძლია იმისი ანალიზი უკვე ამ კანონების არსებობამ, რაც გამოიწვია პრინციპში. იქ უბრალოდ გაფორმდა ის უსამართლობა, რა უსამართლობაც მანამდე ხდებოდა ზეწოლა მედიაზე, მანამდე ხდებოდა ზეწოლა არასამთავრობო ორგანიზაციებზე, დევნა, განსხვავებული, ესე იგი, სექსუალური ორიენტაციის მიხედვით თუ დაუშვათ ეროვნული კუთვნილების მიხედვით თუ რასობრივი ნიშნით მანამდე ხდებოდა და უბრალოდ ლეგიტიმაცია მოხდა 2012 წელს, როდესაც ესე იგი მოხდა უცხოური აგენტების შესახებ კანონის მიღება და ცნობილი ანტიგეი კანონმდებლობის მიღება, რომელიც უკვე ვახსენე და ზუსტად ამან განაპირობა ის, რომ დარწმუნებული ვარ, ყველა თქვენთაგან მაიცის ორგანიზაციები, ძალიან მნიშვნელოვანი რუსული ორგანიზაციები, როგორც არის გოლოსი, რომელიც იყო ერთადერთი ორგანიზაცია, ვისაც შეეძლო საარჩევნო დაკრიბება ეწარმოებინა და ასევე მემორიალი, ალბათ კარგად მოგეხსენებათ, ამ ორმა ორგანიზაციამ, იმიტომ რომ ესე იგი უცხოურ აგენტად რეგისტრაციაზე უარი თქვა, ეს ორი ორგანიზაცია დაექვემდებარა შემდეგ უკვე ძალიან მკაცრ ფინანსურ სანქციებს და ბოლოდროინდელი ადამიანის უფლებათა მდგომარეობა რუსეთში ბუნებრივია, არც მანამდე არ უძლებდა კრიტიკას და არც ახლა მით უმეტეს, როდესაც ეს ყველაფერი არის კანონით, ესე იგი ლეგალიზებული.
როგორც გითხარით, უკრაინამ გაიმეორა რუსეთის მაგალითი და კიდევ ერთი საკითხი, რასაც მე დასაწყისში ხაზი გაუსვი, მინდა რომ უკრაინის მაგალითზე კარგად დაგანახოთ. ბევრს გონია, რომ ევოლუციური, ასე ვთქვათ, მოვლენები რაღაცა ევოლუციური გზით განვითარდება და შედეგად ბევრს აქვს იმედი, რომ ყველა ეს მოცემულობა, რაც ახლა გვაქვს, ესე იგი, მაინც და მაინც უკრაინის სცენარის გამეორებას თითქოს არ მოასწავლებს, მაგრამ თქვენი აზრით, რა დრო დაჭირდა იმისათვის უკრაინას, რომ ეს კანონმდებლობა მიეღო? ის ფაქტი, რომ კანონმდებლობა გაუქმებულია, არავისი დამსახურება არ არის, გარდა იმ ათასობით ადამიანისა, რომელიც ესე იგი ქუჩაში იდგა. და უკრაინას ამისათვის რა დროს დაჭირდა, ეს არის სრულიად კურიოზული დრო. 14 იანვარს შევიდა ეს საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტში, 16 იანვარს უკვე იქნა მიღებული, ოღონდ 16 იანვარს რადას ამისთვის დაჭირდა სულ რაღაც 20 წუთი. და მიუხედავად იმისა, რომ მთელი ეს ესე იგი ხმის მიცემის ინფრასტრუქტურა, რაც იყო შიგნით საკანონმდებლო ორგანოში, მწყობრიდან იყო გამოყვანილი, იმდენად მონდომებული იყვნენ დეპუტატები, რომ ეს საკანონმდებლო ცვლილებები პრინციპულად გაეტანათ, რომ ხელის აწევით მიიღეს, გააფორმეს საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება. ანუ თუ ეს ესე ეგრეთ წოდებული აპოკალიფსი მოხდა საქართველოში, ასეთი რაღაც სამართლებრივი აპოკალიფსი არ ვიცი, ის აუცილებლად მოხდება მოულოდნელად და ეს არ იქნება მოვლენების ევოლუციურად განვითარების შედეგი და მოცემულობა რაც გვაქვს პარლამენტში ნამდვილად გვაძლევს ამის საშუალებას და ის ორი ასე ვთქვათ ფაქტორი რაც მე წეგან აღვნიშნე ანუ ის რაც ყველაზე მეტად გვიყვარს ის რაც მე ყველაზე მეტად გძულს ზუსტად აი ამ ორ ხაზზე იქნება ასე ვთქვათ ამ ცვლილებების განხორციელება ალბათ შესაძლებელი. თუმცა უკრაინის მაგალითმა თან მე არ მინდა რომ ბოლომდე რაღაცა ესეთი პესიმისტური ვიყო და უკრაინის მაგალითმა ეს მაგალითები ბევრ ადამიანს ასწავლა ჩემი აზრით და მათ შორის ალბათ ევროკავშირში ჩვენს პარტნიორებსაც, იმიტომ რომ როგორც ახლა ჩვენთვის ცნობილი გახდა, საერთოდ აი მაგალითად როგორც მოლდოვაში მოხდა, რომ თქვენ იცით რომ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის მიღება იყო რაღაცნაირად პრერეკვიზიტი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოსაწერად და მოლდოვასაც ჰქონდა ესეთი ვალდებულება შესასრულებელი და მოლდოვაში საბოლოოდ ეს ყველაფერი იმით დაგვირგვინდა რომ რადგან იქაც ძლიერია ჰომოფობია და ასე ვთქვათ რუსული თუ ქრისტიანულ-მართლმადიდებლური გავლენა იქ საერთოდ ანტიდისკრიმინაციული კანონი კი მიიღეს რომ ეს მოვალეობა შეესრულებინათ, მაგრამ მაგალითად სექსუალური ორიენტაციის მიხედვით ადამიანების დისკრიმინაცია საერთოდ ამოიღეს და ანუ ექსპლიციტურად ესე იგი კანონში აღარ ჩაიწერა. ანუ კომპრომისზე წავიდა მოკლედ იქ მოლდოვა, სამოქალაქო საზოგადოება თუ მოკლედ გადაწყვეტილების მიმღებები და ჩვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო ფრთხილი პოზიცია აარჩიეს და როგორც ჩვენ ვიცით, მთავრობას არ ეუნებიან იმას, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის მიღება ეს იქნება სავალდებულო, ასე ვთქვათ, ნაბიჯი, სანამ საერთოდ ასოცირების ხელშეკრულების ხელისმოწერა დადგება დღის წესრიგში. ეს კარგია, იმიტომ რომ ჩვენ აქ არ გაგვიჭირდება, ესე ვთქვათ, ის იმ თავდასხმების მოგერიება, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა ეს არის ევროპელების მიერ თავს მოხვეული რამ. მაგრამ მეორეს მხრივ არც იმას არ უნდა შევეგუოთ, რომ ისეთი კანონმდებლობა მივიღოთ, რაც მიიღეს მოლდოვაში, იმიტომ რომ ეს პრინციპულად განსხვავებულ ვითარებას აღარ მოგცემს. მაგრამ ეს შორსაც არ მინდა ამ საკითხზე მსჯელობაში შესვლა პრინციპში ეს გავლენა არის სერიოზული და ეს გავლენა კიდევ უფრო გაიზრდება, ეს ძალიან დელიკატური სამუშაო არის, რაც რისი გაკეთებაც ჩვენ მოგვიწევს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე არსებული, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა, რაც გვაქვს, უკვე არსებული პრაქტიკა, რაც გვაქვს იგივე ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობას რომ მიუბრუნდეთ, ხომ? ყველა საერთაშორისო აქტი, რომელიც კრძალავს ნებისმიერი ფორმის დისკრიმინაციას, ეს იქნება ქალების დისკრიმინაცია, რასობრივი ნიშნის დისკრიმინაცია, ეროვნული უმცირესობების თანასწორობის უზრუნველყოფა და ასე შემდეგ,
ყველა ეს ვალდებულება უკვე დიდი ხნის წინ გვაქვს აღებული, საქართველოს კონსტიტუციაც გვაძლევს შესაბამის გარანტიებს და ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ბეწვის ხიდი რაღაცნაირად ასე ვთქვათ, გავიაროთ და გადავურჩეთ აი გავლენას თუ დაპყრობას თუ ესე შემდეგ სამართლებრივ დაპყრობას ესე შემდეგ, რაზეც ვისაუბრეთ. დიდი მადლობა ყველაფერთვის.